აი ხა ცოტა ღიმილზე მე და წავიმუშავოთ გოგოხელი აი პარის პირზე ანუ მარტო პირით ნიმუშავოთ გთხოვთ ყრიმალები აციეთ წარმები ზევით თვალებიდან სხივი უნდა გამოდიოდეს ანუ ვიღიმებით მარტო პირით არა ძლიანი სახით ძლიანი სახით როგორ მე ეცადეთ რომ ეს გამომეწყელება ეს ძლიანი ეს სხივი წამოვიდეს თქვენი სახიდან ეხლა ნელ-ნელა უკვე ჩამოუშვათ ხელი და მთელი სახის დავტოვოთ ესეთ გაბადრული მთელი ცეკვის მანილზე უნდა იქონდეთ შენარჩუნებული ესეთი სახე ანუ რამე თუ ღიმილი ერთ-ერთი უმთავრესი არის ცეკვის დროს Look at that man, the cat is ready to come in. Cat is here, man. The mask is coming. მე მარტო რო არ გავიდე გამაგდებენ. თუ არც ერთი არ გავალ, რა სიზამე, კონკურს ხარ ჩაშლიან. მე არ გამოვალ. ვოლუციას ჯერ არ ნახო, ჯერ არ გაკვირს. ბაშ, ბაშ ამახცა. დებილი ხარ რა მაგარ. არა, უბრალოდ კარგად ვარ მეთქი და მაგრად მიყურს. ბაცა, შენი ქცევა ზვარს გადადის უკვე. მის მინახა, ჯერ ვერ კვირა მოხდა და მე რა გამოტრაგე რა. ესე რა თილაბა. აიცა, აიცა. მოდიო. ვარ გადასერტა აცვამ კონკურსიდან. შენ წაკლა შეიძლება. არაფერი არ მოხდა რამეთქი. როგორი ხარ არაფერი არ მოხდა რა? არაფერი არ მოხდა რა? ერის ღირსება, ერის რწმენა, ერის იმედი. ჩვენ ვართ ცოლები, ჩვენ ვართ ქალები. Ჩვენ ვართ დედები. ჩვენ ვართ დედები.